საღამო მშვიდობისა მეგობრებო და კიდევ ერთი ლამაზი ზაფხულის საღამო, თუმცა ბევრგან წვიმიანი, მაგრამ არა უშავს, არც ზაფხულშია ცუდი წვიმა ცხელი დღის შემდეგ და როგორც კი საღამო მოდის, უფრო კარგი ამბები არის ხოლმე 19:45 წუთზე საქართველოს ეროვნული ლატარიის YouTube არხზე. დიახ მეგობრებო, აბა რა ხდება დღეს? ლოტო 5 35 ოქროს ბურთის მერამდენე გათამაშება გვაქვს დღეს? 2799 გათამაშება მეგობრებო, 268000 ლარს ასცდა ჯეკპოტი და 57000 ლარზე მეტი არის მეორე კატეგორია. დავიწყოთ აბა ყველას მოგება, ყველას წარმატება, კარგი სინთეზი ბილეთსა და ბურთებს შორის 3 2 1 დავიწყოთ. ნახოთ აბა მეგობრებო, რა იქნება დღევანდელ საღამოს. იქნება უფრო კარგი შედეგებით ვიდრე გუშინ და შემდეგ ვიმეთოვნოთ, რომ ხვალ უფრო კარგი შედეგებით იქნება. მაგრამ დღესაც გვინდა რომ ბევრი თქვენთაგანი გახარებული დარჩეს სულ რამოდენიმე წუთში და ვნახოთ აბა რა ბურთები ჩამოვა დღეს ჩვენთან სტუმრად და განთავსდებიან საბოლოო კომბინაციაში. პირველი ბურთი უკვე მოგორდა და 20-იანი აწერია მას, 20-იანი არის პირველი ბურთი მეგობრებო, დავიწყეთ 20-იანით დავიწყეთ. კარგი დაწყებაა, მე თუ მკითხავთ 20-იანით. ვნახოთ აბა რითი გავაგრძელებთ. ვაგრძელებთ 11-ით მეგობრებო. ორი ბურთი უკვე გვაქვს, 20 და 11. მთავარია ეს ორივე ბურთი იყოს თქვენთან ბილეთებში და თქვენ გაგიხარდეთ, თორემ ჩვენ ყოველთვის გვიხარია, როდესაც თქვენ გიხარიათ. ერთ-ერთი ყველაზე ცხელი ბურთი ალბათ მთელი ხუთი წლის განმავლობაში, რაც მე საქართველოს ეროვნული ლატარიის ლოტო 5 35 ოქროს ბურთის წამყვანი ვარ, 18 მეგობრებო. ჩვენთან არის დღეს 18 და 27-იც ჩამოგორდა დღეს მეგობრებო. არის მეოთხე ბურთი, არის და ის არის 27. 18-ის შემდეგ 27 და დღეს ვართ ოქროს ბურთის გარეშე და კიდევ ერთი ნელთბილი ზოგჯერ საკმაოდ ცხელი, რვიანი არის ბოლო ბურთი 2799 ტირაჟი დავასრულეთ და გადავიმეოროთ კომბინაცია კიდევ ერთხელ წავიდა 20, 11, 18, 27 და რვიანი. ველოდებით შედეგებს, რაღა თქმა უნდა, დღეს სამწუხაროდ დღესაც ოქროს ბურთის გარეშე და ჯეკპოტის გარეშე ვართ, მაგრამ აბა იქნებ რომელიმე თქვენთაგანთან ხუთივე ბურთი დაჯდეს და მეორე კატეგორია, ოხ, როგორ გამიხარდება მე ძალიან. მოკლედ ამ ზაფხულის დღეებშიც ლოტო.გ გაგაგრილებთ გართობის სამყაროთი და ასევე იქვე ლოტოს ბურთებსაც შეიძენთ, ბურთებს კი არა და ბილეთებს შეიძენთ ონლაინ ლოტო.გ არ დაგავიწყდეთ მეგობრებო. 862 გამარჯვებული მთლიანად, მეხუთე მეოთხე კატეგორია თავისთავად და მესამე კატეგორიაში ოთხმა თქვენთაგანმა იმარჯვა და ოთხ ნაწილად გავყავით დღეს, რაღა თქმა უნდა, მესამე კატეგორიის მოგების ფონდი. ასეთი საღამო გახდა ოთხშაბათი, ხვალ ხუთშაბათია და დაველოდოთ აბა საღამოს 19:45 წუთს ყველას მოგება.